მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. ისეთ რა არის, ეს იქნება ერთგვარი თამაში ტაროსთან და დავუსვავ ტაროს შეკითხვებს, რომელიც ძირითადად გაინტერესებთ, აი იმ შეკითხვებს დავუსვავ. აი მაგათად პირველი შეკითხვა, ძირითადად რაც მესმის ხოლმე შემკითხველისგან. Გადმოდგავს თუ არა ნაბიჯებს. ნახოთ. ვისაც აქვს ეს პრობლემა, ეხლა ვინც ელოდება მისგან ნაბიჯების გადმოდგმას. აბა მოაპყარეთ ყურადღება თქვენ. დასტისკენ, მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ და გადმოდგავს თუ არა ნაბიჯებს. პერიოდი დავასახელოთ. წლის ბოლომდე მაგალითად. წლის ბოლომდე გადმოდგავს თუ არა ნაბიჯებს. რამდენად არის პერსპექტივა, აი ესე უნდა დავუსვათ შეკითხვა. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ მან გადმოდგას ნაბიჯი? ვნახოთ. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვნახოთ აბა. რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება ამ ურთიერთობაში, მინდა გითხრათ, რომ ეს რაც ხდება, ძალიან კანონზომიერი და ძალიან სამართლიანია. ორივეს გჭირდებოდათ, აი ეს დაპაუზება. Orives, masat და თქვენც, იმისათვის რომ გააცნობიეროთ, რამდენად ძვირფასები ხართ ერთმანეთისთვის. Ამის გარეშე თქვენი ურთიერთობა ვერ შედგებოდა. Მონატრებას დააგვირდით, რამდენად გენატრებათ თქვენ ის პიროვნება. Და ალბათ მასაც ენატრებით. Მოდით ვნახოთ. Მეორე არკანი. Მისი მონატრება, ესეც ხო გაინტერესებთ. Მისი მონატრება ვნახოთ როგორ ხედავს ტარო მისგან მონატრებას. Ნახოთ. Ეს ადამიანი ელოდება იმ დღეს, იმ წუთს, იმ მომენტს, როცა თქვენ დაურეკავთ, როცა თქვენ გადადგავთ ნაბიჯს. Ანდა შეიძლება მან დაგირეკოთ, მაგრამ თქვენ უნდა გასცეთ პასუხი ნორმალური, ისე რომ მოკლედ და კონკრეტულად ამ ადამიანს უნდა დაბრუნება თქვენთან. აი ესე, ელოდება. Რაღაც მოვლენები უნდა განვითარდეს. Შეიძლება შერიგება უნდა, კი, ძალიან უნდა. Თითქოს რაღაცას ნანობს ეს ადამიანი, ძალიან ნანობს. Და მოკლედ ელოდება რაღაც იმ გადამწყვეტ მომენტს, რომელიც იქნება, აი ასე ვთქვათ, გამყოფი აი იმ პროცესებისა თქვენი განცალკევებიდან და შერიგებამდე. აი რაღაცა ესეთი. Და ეს წერტილი, ეს მომენტი იქნება თქვენი შერიგების. Მოკლედ ელოდება ეს ადამიანი. Ელოდება თქვენგან დათბობას, თქვენგან ელოდება სიყვარულს. Ეს ადამიანი მზად არის ნებისმიერ დროს, რომ თქვენ შეგირიგდეთ. აი ესე, მოლოდინის რეჟიმშია. Აქ შეიძლება კიდევ დავსვათ შეკითხვა. Ну, შეიძლება ცალკე დავსვათ, კი ბატონო, სხვა სიტუაციაში. Მისი გრძნობები, ვისაც აინტერესებს, მაგალითად თქვენი პარტნიორის გრძნობები, ვისაც გაინტერესებთ. Ვისაც გაინტერესებს თქვენი პარტნიორის გრძნობები, რას გრძნობს? ეს უკვე სხვა, სხვაზე. Ის დასრულდა უკვე პირველი შეკითხვა. Ეხლა სხვას პასუხობ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თქვენი პარტნიორის გრძნობები ვნახოთ. უყარხართ თუ არ უყარხართ, ვნახოთ. უყარხართ თუ არ უყარხართ. Ეს ადამიანი ცოტა არ იყოს, ცოტა ეგოისტია, მაგრამ ზოგადად ეს ადამიანი არის როგორც შესანიშნავი, მოკლედ, ყველანაირად კარგი კაცია. ყველანაირად. აბა ვნახოთ. Ამ ადამიანთან თქვენ არ გაგიჭირდებათ. ეს არის შესანიშნავი მეგობარი. შესანიშნავი, აი გამგები. თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად დაელაბარგოთ მას თქვენ პრობლემაზე და ის გაგიგებთ. გულთან მიიტანს, დაგეხმარებათ. აი ესეთია. ესეთი პარტნიორია. Დიახ. მისი სურვილი რაღაცა ჩანს, მისი სურვილი. მისი სურვილი რა არის? Რატომ ვერ გადაგიწყვეტიათ, რომ მასთან გააგრძელოთ ურთიერთობა? რატომ? თქვენ რაღაცომღაც იყურებით წარსულში, ხო? ვერაფასებთ ამ ადამიანს, თითქოს ვერაფასებთ. თითქოს ვერ ხედავთ მის პლიუსებს. Არადა იცით. ესეთი როგორი სიტუაცია, როცა ადამიანი აუფასიურებს თავის ღირსებებს. Ასე ვთქვათ, თქვენს თვალში უკვე გაუფასიურებულია ამ ადამიანის ღირსებები, გესმით? Რატომ? თვითონ გააკეთა ესე?
თვითონ მოიქცა, ზედმეტი მოა. ზედმეტად გადაგეგოთ, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ ერთი. Ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Ვნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Თქვენ და მას. Რატომ ხართ თავში კავებული? Იკავებთ თავს. Ძალიან იცით როგორ თითქოს მოზომილად მოზომილად უშვებთ მისკენ რაღაცა გრძნობებს. Თითქოს გეშინიათ რომ გეშინიათ რომ თავში არა უვარდეს, ან გეშინიათ რომ რაღაცნაირად არ მობეზრდეთ მას. Აი რაღაც ძალიან ისე ძუნწი ხართ, იცით? Აი მის თქმაში, სიყვარულის გამოთქმაში ხართ ძალიან ძუნწი, არა და გიждდებით. Გიждდებით ისე გიყვართ, ხო? Აი ნახეთ ეს ადამიანი თქვენგან რომ გავიდეს, ალბათ დიდ ცევდაში ჩავარდებით. Მიჩვეული ხართ, დამოკიდებული ხართ მასზე. Რაღაც ამაგიც გაქვთ მასზე, მასაც და თქვენც. Რა თქმა უნდა, ერთად ყოფნის დროს ერთმანეთზე ზრუნვა და ასე შემდეგ, ამაგიც არის, ხო? ერთმანეთზე ზრუნვა და ამაგი. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი სურვილი. Თქვენი სურვილი როგორ გინდათ რომ გაგრძელდეს აი ახლა ეს ურთიერთობა თუ შეწყდეს თუ გაგრძელდეს. Მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება თუ შეწყვეტა. Რა თქმა უნდა ეს ურთიერთობა გაგრძელდება, იმიტომ რომ სამყაროს ასე ნებავს. Თქვენ ჩანხართ ბედნიერად მასთან. ისიც არის ბედნიერი თქვენთან. Რატომ უნდა შეწყდეს თქვენი ურთიერთობა? Უნდა გაგრძელდეს, რა თქმა უნდა. Შემდეგი გავრცელებული შეკითხვა არის ასეთი. Ეხლა უკვე სხვაზე, სხვაზე ვეკითხებით, ხო გესმით? Ეს უკვე მეორე ვარიანტია. Ეხლა მესამე ვარიანტი. Რას მოგიტანთ? Ახლად გაცნობილი პარტნიორი ცხოვრებაში რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ ახლად გაცნობილი პარტნიორი? ბედნიერებას. Რა კარგი ინფორმაციები მოდის? Ახლად გაცნობილი პარტნიორი მოგიტანთ ბედნიერებას და თან ჩქარობს, იცით? Შეიძლება ჯერ არც იცნობთ ამ ვიღაცა ახალს, მაგრამ რაღაცა მოვლენები, რაღაცა სიტუაციები ჩქარობს თქვენკენ. პარტნიორი, ადამიანი, რომელსაც მოაქვს თქვენთვის ბედნიერება. Აბა კიდევ დავადასტუროთ. დავადასტუროთ საოცნებო ბედნიერება. Საოცნებო, რომელზედაც თქვენ ოცნებობთ. Აი ისეთი. შვიდიანის თასები ამოვიდა. კი ბატონო, ძალიან კარგი. ეს ის შემთხვევა, როცა ადამიანის ოცნებები ხორცისხავს, ასე ვთქვათ, სრულდება, ხო? შემდეგი ვარიანტი ვნახოთ ახლა. ეს უკვე მეოთხე ვარიანტია. მეოთხე ვარიანტში ასეთი შეკითხვა დავსვათ. რამდენად ხანგრძლივი იქნება აი ეს ურთიერთობა, რომელშიც იმყოფებით? Რამდენად ერთგული და რამდენად ხანგრძლივი? Აბა ვნახოთ. Პერსპექტივა რომ ეს იქნება ხანგრძლივი ურთიერთობა. Თქვენ გაქვთ რაღაცნაირად აი ახლა ამ ეტაპზე. ეს არის მეოთხე ვარიანტი. Პირველი, მეორე, მესამე ისინი იყო სულცალკე და ეს მეოთხე სულცალკეა. Თქვენ გაქვთ რაღაცა განცდები, თითქოს ეს ურთიერთობა მიიპარება. Თითქოს მიდის, თითქოს თქვენს პარტნიორს ცალი ფეხი აქვს ცალკე, ნუ რაღაც ეს სხვისკენ ან საერთოდ გასვლა უნდა თქვენგან. რაღაც განცდებში ხართ და ცოტა იყოს სევდაში. Გენანებათ ეს ურთიერთობა, გენანებათ თქვენი პარტნიორი, რომ არ გინდათ რომ გავიდეს თქვენგან. Არადა ამჩნევთ რომ რაღაცა იპარება ეს გრძნობები, ეს სიყვარული მიდის. ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი პარტნიორი გავიდეს. Და მე მგონი მართლაც არის მასეთი პერსპექტივა, რომ გავიდეს, ცოტა არიყოს. ეს არის მეცამეტი არკანი, ნიშნავს დასრულებას. Მაგრამ მოდით, ნუ განვეწყობით ასე ცუდად, რომ აუცილებლად უნდა დასრულდეს. შეიძლება განახლებაც იყოს. იმიტომ რომ რაც მთავრდება, იქვე ხო იწყება ახალი რაღაც, ხო? ხო შეიძლება რომ ეს იყოს განახლებადი ურთიერთობა. Მოდით შევეკითხოთ, რამდენად არის ეს ურთიერთობა, ასე ვთქვათ, განახლებადი. იქნებ რაღაცა საჭირო, აი რაღაცა შეიძლება რაღაც ისეთი კრიზისული მომენტი გაქვთ, ეს უნდა გადალახოთ ორივემ. ერთგვარი გამოცდა იყოს თქვენთვის, თქვენთვის და მისთვის. აბა ვნახოთ, რამდენად ჩანს ეს ურთიერთობა, რომ გაგრძელდეს.
გაგრძელდეს პირველ რიგში ამოდის თქვენი სევდა, თქვენი ნერვიულობა და მინდა გითხრათ რომ ეს ნერვიულობა გადაივლის. Აუცილებლად გადაივლის, იმიტომ რომ აი აქ ეს არის ცხრიანი სხვავები. Ეს სხვავები გადავლენ და მტრედები შემოდიან. Ეს მინდა მტრედი არის მშვიდობის ფრინველი, ხო? მშვიდობა მოაქვს. Da, pavi, nu, ca tai se tehla, primelia, ki orive, magram, raca se ne da asocirdeba upro, raca se cudta, negativtan, oda, esclavebi, gadavlen, anu, mocmedili, mocmedil caze, esclave, grublebi, ai rogoc, mocmedil caze, grublebi, mogrovdren, ho, da, esclavebi, gadavlen, ese, care da, obera, sa, ho, gada, care sa, grubleb, sta, moi, smindeba, isepca, ai raca, ai se ti situația, tkentanacrom, ai situația, gaivlis. Coșmarul este izmarivit, gaivlis. Da, vnahot, am coșmarul este izmris, gaivlis, merem. Vnahot, rugor, credaut, tkven. Coșmarul este izmris, gaivlis, merem. Chanhart, tkven, emoțiuri, calvatoni, nu dedopalia, tasebis dedopalia, magram dedopalia, ho, amas, veruar, optroiza, e dedopalia, magram emoțiuri dedopalia. Aris, ide, aroși, hiarul este dedopalia, magram, e sari emoțiuri dedopalia. Nu, რაღაცნაირად situațiile რომ ამუქებს, ართულებს, და ასე შემდეგ. Ნახოთ, ფორტუნა მოვიდა თქვენთვის. Anu, საუბრობთ რაზე? Მეოთხე ვარიანტია და რაზე საუბრობთ? Შეკითხვა რაზეა? Რამდენად გაგრძელებადია ეს ურთიერთობა? Ფორტუნა მოვიდა და ეხლა, ეხლა უკვე ძალიან გადამწყვეტი მომენტია. Ეს ფორტუნა შეიძლება წაღმად ატრიალდეს, შეიძლება უკომად ატრიალდეს. Აბა რამ Rami martulebit datrial de behlat kventvis portuna. Ezeki saubaria ampirovnebis shenarchunebaze, shenarchuneba, arshenarchunebaze, ho? Vnahot aba. Vnahot, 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 tsotarikos mets nerviulop ra informatsia amodis. Didi siharuli chans tkveni, ratkma unda, es tkvenze da tsari damokidebuli, rom tkveni partneri shenarchundes. Ragatkma unda. Ხო ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები და რეჟისორები და მაშინ რატო გვიგვირს? Ამიტომ თქვენზეა დამოკიდებული თქვენი პარტნიორი გავა თუ დარჩება, ეს ურთიერთობა გაგრძელდება თუ შეწყდება და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, გაგრძელდება თქვენი სიხარული ჩანს და ბოლოს თქვენ ორივე ერთად. Când orive ertat, aiak shuashi chans, metodhmeti argani, rotsa ragatsa vitardeba, ais procesi mimdinareobs, sheileba itkvas rom tkveni urtiertoba, ganvitaribis gzas ganits, gadis, ganvitaribis gzas. Ai am daprkolebebit tken uketesat axtent ertmetis gatsnobas, shetsnobas, pirovnulat, sulierat, gulit, sulit, mentalurat, kho. Da, ragatkma unda es urtiertoba ari mtkice, mjidro da ganvitarebadi. Ai ase. Ak aris didi siqvaruli, didi grznobebi da ghmertma bedinirat gamqvopot. Ai eseti informatsia iqo tkventvis, chemokargebo sajarot gaishala. Taro randomime shekitvaze 4 variantat, 4 gavrtselebul shekitvaze. Didi madloba rom miqure, didi madloba rom misminet. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, ვისაც მოგეწონათ, ვისაც არ მოგეწონათ, ისიც გამოხატეთ, ვისაც მოგეწონათ, ისიც გამოხატეთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი ჩემობატონებო, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები. Ვინც სტუმრის სტატუსით ხართ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, რომ ინდივიდუალურად გეცოდინებათ უკვე და არა ასე საჯაროდ, როგორც აი ეს საჯარო გაშლის დროს მინდა გითხრათ, აი ხლა შეგახსენებთ. Საჯარო გაშლის დროს მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენთან მიმართებაში ახდება ეს და რეზონირდება. Რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა? Თქვენ ხართ ძალიან ბევრი, ხო? 13000 ადამიანი შეიძლება მიყურებთ ეს. Აი ამ ვიდეო შემოიაროს 13000 ადამიანი. Წარმოიდგინეთ ახლა ეს ინფორმაცია ხო არ შეიძლება ყველაზე ახდეს და რეზონირდეს. Ეს წარმოუდგენელია. Ამიტომ უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Ამას თქვენ ხვდებით, ეს მე ვიქნები თუ სხვა, პერსონალური პერსონალურია. Საჯარო საჯაროა. Მოკლედ ასე, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343.
და ამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Და ამირეკეთ მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი და დანარჩენს უკვე ინდივიდუალურად გაგესაუბრებით და მოგახსენებთ დანარჩენ ინფორმაციას, როგორ რანაირად. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა. Konotet. Momoval shekhodramde.